მაჟორიტარობის კანდიდატები დაასახელა კახა კუკავას პარტიამაც. ვაკის რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი პარტიის ლიდერი კახა კუკავა იქნება. კრწანისში აკაკი, ასათიანი, ისანში გელა, კეტაშვილი, სამგორში ალექსანდრე, შალამბერიძე, დიდუბეში კი დიმიტრი ლორთქიფანიძე. დღესვე თავისუფალი საქართველოს ლიდერმა სხვა ოპოზიციურ ძალებთან თანამშრომლობისთვის მზადყოფნა კიდევ ერთხელ გამოთქვა და განაცხადა, რომ სწორედ ამ მიზნით პარტია საკუთარ კანდიდატურას მთაწმინდის ოლქში არ წარადგენს. რომ 2008 წლის საპარლამენტო არჩევნების წინაც და 2010 წლის ადგილობრივი არჩევნების წინაც ლამის ქადაგად ვიყავი დავარდნილი და მოუწოდებდი სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებს, რომ შეთანხმებულიყავი ერთიანი მაჟორიტარობის კანდიდატებზე. სამწუხაროდ მაშინ ეს შეთანხმება არ შედგა და მე ვფიქრობ, დრომ და ისტორიამ დაადასტურა, რომ ჩვენი ინიციატივა იყო სწორი და ოპოზიციამ მხოლოდ და მხოლოდ წააგო ამ დაქსაქსულობით. ჩვენ არ უნდა დავუშვათ, რა თქმა უნდა, იგივე შეცდომები, ამიტომაც კიდევ ერთხელ მთელი კოალიციის ყველა აქ წარმოდგენილი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის სახელით მინდა კიდევ ერთხელ დავადასტურო. მზად ვართ ნებისმიერი ფორმით, ნებისმიერი ოდნავ მაინც რაციონალური ფორმით შევთანხმდეთ მაჟორიტარობის ერთიან კანდიდატებს. მე გახდით და გახლავართ ქართული ოცნების მხარდამჭერი, მაგრამ რაც შეეხება პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, კენჭი ვიყავ თავისუფალი საქართველოს რიგებიდან, ეს განპირობებულია სწორედ იმ გარემოთი, რომელიც გულისხმობს კონკრეტული პოლიტიკური აქტივობის განხორციელებას სწორედ კოალიცია თავისუფალი საქართველოს და რის შესაძლებლობასაც, მოკლებული გახდით პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების შემთხვევაში.